რეგიონში და ბრუნდის ისე პირდაპირ ეთერში და უკვე წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს, რომლებთან ერთადაც ვაპირებთ საუბარს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ 26 მაისისთვის განსაკუთრებული მზადება, ისევე როგორც ყოველ წელს, და ეს მზადება იგრძნობა ყველგან საზოგადოებრივი მაუწყებლის ჩათვლით. ჩვენ, რა თქმა უნდა, დეტალურად გვაინტერესებს ის, თუ რას ვიხილავთ, რას მოვისმენთ, რას ნახავთ 26 მაისს და ამ ყოველივეზე სასაუბროთ ჩვენი სტუმრები დაპატიჟეთ პირდაპირ ეთერში. ესენი კი გახლავთ დათა სვანიძე და დაჯი წურწუმია, რომელიც საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის წარმომადგენლები გახლავთ. დილამშვიდობისა. მოგესალმებით და მადლობა, რომ ჩვენი სტუმრები ბრძანდებით დილიდან. ფუსფუს იგრძნობა, თქო, თქვი და დარწმუნებული ვარ, თქვენზეც აისახება ეს ყველაფერი. რას გეგმავთ, რას ვაპირებთ და რა იქნება საინტერესო წელს, ან განსხვავებული 26 მაისს? მოდი პირველ რიგში ვთქვათ კონცეფციის შესახებ. კი ბატონო. წლიური 26 მაისის კონცეფცია. წელს 26 მაისს დამოუკიდებლობის დღე ეძღვნება შოთა რუსთაველს, ან ასეთი თემა გვაქვს აღებული, შოთა რუსთაველის ვაფხის ყავასანი. და ამიტომ ყველა ღონისძიება და ყველაფერი რაც გამართება რუსთაველზე არის, რუსთაველის გამზირზე არის დაკავშირებული სწორედ ამ თემასთან და ამასთან ერთად მომზადებთ უკვე გუნდერეს ტრადიციაც იყოს, ტრადიციულ ვიდეო გოლს, რომელიც ეთერში იქნება უკვე 22 მაისიდან. სადაც აი ზუსტად ჩვენ ღირებულებებზე, ეროვნულ ღირებულებებზე, იმიტომ რომ სწორედ ეს არის, ამიტომ აღნიშნავთ ამ დამოუკიდებლობის დღეს ამ ღირებულებებს. წელს 150 წლის თავი აღინიშნება ზოგადად. სწორედ ისე შესაბამისად აქტუალურია სრულიად საქართველოს, არა მხოლოდ 26 მაისს, ზოგადად მთელი წლის მანძილზე ვეფხის ტყავასთან ძალიან აქტუალურია. და მთავარი გზავნილია, მე როგორც ვიცი, მე რუსთაველის ქვეყნიდან. მე რუსთაველის ქვეყნიდან, ეს არის ძალიან დიდი აქტივი, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ეროვნული იდენტობის ძალიან დიდი ნაწილი არის და ამიტომ გვინდა რომ რა თქმა უნდა ეს გადმოვცეთ კომუნიკაციაშიც და ნუ თვითონ ღონისძიებებზე უკვე თათა უფრო ვისაუბროთ. მე დაწყებული ვარ ჩვენს ქვეყნელებს ძალიან გაახარებს ეს ამბავი, იმიტომ რომ ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია შოთა რუსთაველის წელიწადთან დაკავშირებით, 850 წელს გულისხმობ და ბევრჯერ გვისაუბრია იმაზეც, რომ უფრო მასშტაბური აქტივობაა საჭირო ამ ყოველივე სახსანიშნავად და მე მგონი 26 მაისი საუკეთესო გადაწყვეტილებაა. და ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის საინტერესო იქნება ზოგადად უფრო სრულად რამდენიმე მნიშვნელოვანი ღონისძიება არის, ну კიდევ არის ღონისძიები, რომლებიც მთელი დღის მანძილზე იქნება დედაქალაქში, მაგრამ არის რამდენიმე საკვანძო ღონისძიება, რომელზეც უფრო დაწერლებით უფრო საინტერესო იქნება საუბარი. თათა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, პირველ რიგში და ამ სასემონო თემაზე საუბრისთვის, დროის დათმობისთვის. ძირითადად რუსთაველზე იქნება დილის 11 საათიდან საღამოს 9 საათამდე წარმოდგენილი მრავალი სახის აქტივობა. ეს იქნება საბავშვო კონცერტები, სპორტული აქტივობები. წარმოდგენილი იქნება წელს პირველად და ძალიან მნიშვნელოვანია თემატურად ვეფხის ტყავისნის თემასთან დაკავშირებით 80-მდე მეწარმე, რომელიც საკუთარ ნამუშევრებს შეასრულებს სწორედ აი ამ თემის გარშემო. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება და ტრადიციული ფიცის დადების ცერემონია ახალწლეულების, რომელიც 12 საათზე გამართება და ასევე გადაიცემა საზოგადოებრივი მოწყობილის და პირდაპირ ეთერში. საღამოს გვექნება 9 საათზე გალა კონცერტი, ეს უკვე ვარდების მოედანზე და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება რაც იქნება, ეს გახლავთ წელს პირველად 26 მაისს უერთდება სოლიდარობის ფონდი და შესაბამისად რუსთაველზე შექმნილი ნამუშევრები, რომელსაც შეასრულებენ სხვადასხვა ქართველი გამოჩენილი მხატვრები, საღამოს 5 საათზე იქნება აუქციონი, სადაც შემოსული თანხა სრულად გადაიცემა რიცხვა სოლიდარობის ფონდში. ბევრჯერ ვთქვით წელს პირველად. ასე რომ ძალიან კარგია, ძალიან ბევრი სიახლე არის კონკრეტულად 26 მაისისთვის განსხვავებულია, იმიტომ რომ სხვა წლებში ანუ ამ ტიპის აქტივობები არ ყოფილა, თუმცა ამ შემთხვევაში ინსპირაციის წყარო რომ მაინც ვეფხის ტყავისანი იყო და შესაბამისად აქედან გამოდარწმუნებული ნახატებშიც რაღაცა იმას პოვებს. ალბათ, არ ვიცი, ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს თავისუფალი თემა, ხო, ჩვენ ამბობთ მე მინდა ჩვენ კი ვიცით, მაგრამ ჩვენი სვენელისტის უფრო ცვლად საზოგადოებრივი მაუწყებელზეც რომ მკითხოთ, იმიტომ რომ პირველად ხდება საზოგადოებრივი მაუწყებელი, რა თქმა უნდა, ყოველთვის ჩართულია და პირდაპირ ეთერი არის ხოლმე სწორედ იმ კონკრეტული ლოკაციებიდან, სადაც გარკვეული ღონისძიებებია, მაგრამ წელს პირველად მოხდება ის, რომ პავილიონებიდან იქნება მაუწყებლობა, ხო, როგორც რადიოსი, ასევე ტელევიზია. მე მინდა აქვე დავამატო ერთი რამ, რომ ჩვენს შენობაზე არის 60 წელი ერთად. ეს 60 წელი არის ტელევიზიასთან ერთად. თუმცა მხნედ გამოვიყურებ ძალიან.
Rak utkiti kneba, upro sladram, chuns menos utkhrat chartuli sazgadobri. Rat chekhebs sazgadobri mauzqablis chartulobas, sazgadobri mauzqabeli tavisi pavilionebit tsarmadgenili ikneba Rustavelis gamzirze konkretulad operis mindebare territoriastan. Pavilion sekneba 5 svadasva zona, ert-erti ikneba rogorc vitsi sazgadobri mauzqablis radio, tkvene sakhit tsarmadgenili, aseve ikneba im territoriaze svadasva gadatsemebi, matchoris muambe დილიდან როგორც ვიცი ფუნქციონირებს სწორედ რუსთაველის გამზირიდან და ადგილობრივად შემოგთავაზებს სხვადასხვა სიახლეს და ძალიან მნიშვნელოვანი რაც ყველაზე მეტად მომწონს სწორედ თქვენ კონცეფციაში არის ის რომ ნებისმიერი გამვლელი როგორც ვიცი როგორც კულტურის სამინისტრო ახორციელებს ვეფხისტყაოსნის გადაწერას, რომელიც რაბატში დაიწყო 15 მაისს და სწორედ დასრულდება რუსთაველის გამზირზე 26-ში. ასევე იქნება საზოგადოებრივი მაუწყებლის სახით იმ სტროფების ჩაწერა, რასაც პრაქტიკულად კულტურის სამინისტრო ასე ვთქვათ გადაწერს იმ წიგში და ასე რომ ძალიან საინტერესო შეკრული პროექტია. ჩვენს ეთერში გამოჩნდა საზოგადოების ეთერში უკვე კონკრეტული სტროფების, სტროფებს ამბობ ჩვენი სახეები, საუბრობენ ამ ყველაფერზე და ოღონდ სტროფები ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის ყველაზე პოპულარული სტროფები არ არის. არის სტროფები, რომლებიც ასე თუ ისე არ არის ცნობილი და შესაბამისად ძალიან გამიხარდა ეს, რომ არისო ეს ბანალურად ის ფრაზები, რომლებიც საგვეყნო ცნობილია. და ძალიან მნიშვნელოვანია, ზოგადად ადამიანი მე ძალიან მეურა მე აღმოვაჩინე ახლა მაპატიოს. ჩვენც მუშაობის პროცესში. აი ვიცოდი ბევრი რამე. აი ამაზე დაჯის შეუძლია, რომ ბევრი ლაპარაკოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე აღმოვაჩინე. ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენ საფუძვლიანად შევისწავლეთ რა თქმა უნდა ეს თემა და ნუ აღმოვაჩინეთ რომ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი რაღაცა არ ვიცით და ამ თემაზე რომ მუშაობდით, ანუ თავიდან წავიკითხეთ ვეფხისტყაოსანი და სულ სხვა თვალით შევხედეთ, ანუ უკვე რაღაც პერსონაჟის ხანდარე შევხედეთ, აღმოვაჩინეთ რომ არ არის ცალსახად ადამიანი ყველა პერსონაჟი და მარკოპი. იმას ახში გავდიოდით, როდესაც ამის ახმა ძალიან გვიჭირდა. და მართლა გულწრფელად ვამბობ, მე უკვე დასრულების ასაკში დავინტერესდი, გამომდინარე იქიდან რომ ძალიან მწონდა, როდესაც შოთოროთაველზე საუბრობ და სრულიად კაცობრიობა და ჩვენ აუ რამაგრები ვარ და არ ვიცოდი ზოგადად რაზე იყო საუბარი გულწრფელად არ ვიცოდი და ამიტომ მე სინდისის კენჯიდან მქონდა რომ ხმას ვერ ვიღებდი რომ არ ვიცი რაზე ვლაპარაკობ და ამიტომ მართლა სულ სხვა სივრცეა და სულ სხვა სიღრმე აქვს რომელიც იმას ახში არ უნდა გამეულო გულწრფელად ძალიან მე საჯელი მეგონა ხო მაგრამ ეს არის ერთგვარი სამყაროები რომელიც სკოლაში აუცილებლად უნდა ისწავლოს ყველამ და შემდეგ არავინ გვიშვებს რომ ვუბრუნდეთ რამდენიმე ჯერ თუმცა გადაკითხვა მაინც ალბათ უკეთესია ხო არა ძალიან ამ პროექტის ერთ-ერთი მიზანიც არის სწორედ ის, რომ ეს თემა გახდეს განხილვის საგანი თავიდან, რომ ჩვენ ცოტა საზეპიროებს მიიღმა ვეფხისტყაოსანი გავიცნოთ და ეს კარგი დასაწყისი არის. და კარგად გავაანალიზოთ რა მხელა განძი გვაქვს ხო ამ ვეფხისტყაოსნის სახით ქართველებს. და როგორი უცვლელი ღირებულებები, რომელიც მოგვსდევს უკვე ძალიან დიდი ხანი, რომ ეს დღესაც თანამედროვე ეს ღირებულებები, ქალის როლი მაგალითად, რაღაც მეგობრობა, რაინდობა ესეთი რაღაცა. კი ბატონო. მოკლედ ძალიან ისეთი საინტერესო იქნება დარწმუნებული ვარ ეს ყველაფერი იქნება მასშტაბური და ყველას მოუწოდებთ წინასწარ რომ აუცილებლად 26 მაისს მობრძანით რუსთაველის გამზირზე შემოიჭრიდეთ ჩვენს პავილიონშიც და იქნება ეთერშიც კი გაჟღერდეს თქვენი ხმა ჩვენს მსმენელი გველოდება და აუცილებლად მოუსმენთ დილამშვიდობისა დილამშვიდობისა მოგესალმებით პატივისცემით და ძალიან ვარ გახარებული ძალიან გული მწყდებოდა რომ გასული წელი იყოს ენამდვილეში საიუბილეო თარიღი და მის ჩაიარა ძალიან გული მწყდებოდა ამ თარიღის გამოტოვება არის ყოველ დავშვებული და ის აღინიშნებოდა მე ვარ მომწრე 66 სოფლიო მასშტაბით მე არ ვიცი ის რაღაც გრანდიოზული მოვლენა იყო მაშინ და მივესალმები ამ წამოწყობას შეკითხვა ასეთი. ვინაიდან ასე ღრმად მოიძიეთ ჩაიხედეთ რუსთაველში. ხომ არ მოგიძიებიათ ადამიანები, რომლებმაც ზეპირად იციან ვეფხვი. ჩვენ ყავდა ეთერში ასეთი ადამიანები და ის ახლა წარმოვაჩინო და რუსთაველის კითხვის დღე რომ არის, მგონი ივნისია. ეს ახლა ჩაენაცვლება, კარგად ვერ მივხვდი რუსთაველს. არა, არა, არაფერს არ ჩაენაცვლება, ის დღე იქნება ისე, ის უბრალოდ 26 მაისს ის ლაით მოტივი ასე რომ თქვა იქნება შოთა რუსთაველი და 850 წლის თავი რომელიც აღინიშნება ამიტომ ის დღე იქნება ისე იმ დღეთ არაფერი არ შეეხება მივესალმები და მართლა დიდება ჩვენ ქვეყანას დიდი მადლობა ზარისთვის მადლობა თქვენ ზარისთვის და დასასრულისკენ ვიდრე ჩვენ მსმენელებს ჩვენ სტუმრებს დავემშვიდობებით ჩვენ გვაქვს ესეთი ინფორმაცია რომ სწორედ 27 მაისამდე
მოხვდებოდე ხვალიდან შეიზღუდება ეს აუცილებელი ინფორმაცია რომ ხდება ხოლმე ეს თხონის ტიპებზე როდესაც იკეთება სულე დროსთავული და იმდებარე ტერიტორიაც იმიტომ რომ ძალიან ტვირთება ხოლმე და ასე რომ ვისაც ღონეძიებებზე დასწრება სულსან ამ ტიპით შეიძლება მოიციოს ინფორმაცია ინტერნეტსაც ანუ საიდან შეიძლება უფრო მარტივად მე ძალიან მოკლედ შემიძლია თქვა რომ დღეს უკვე 9 საათიდან 26 მაისის საღამომდე ღონისძიებების დასრულებამდე თავისუფლებამდე გარკვეული შეზღუდვები დაწესდება კერძოდ პუშკინის ქუჩაზე მოძრაობა სამხრივი იქნება და ავტომანქანები თავისუფლების მოედნიდან ორბელიანის ქუჩის მიმართულებით იმოძრავებენ მხოლოდ 24 მაისს გეტყვით რომ 24 საათიდან ასევე რუსთაველის გამზირისა და ვარდების მოედანზე მოქალაქეებისთვის ავტომობილით გადაადგილება აიკრძალება ასევე 26 მაისს 5 საათიდან თავისუფლების მოედანზე მოძრაობა აიკრძალება ხოლო კოტე აფხაზის შალოდადიანის და გიორგი ლევენძის ქუჩაზე შეიზღუდება ასე რომ ეს ყველაფერი შეგვიძლია გავითვალისწინოთ და შემოვლით გზებით ვიაროთ გვეპატიება მე რა საჭიროა სწორედ ეს ღონისძიებების დასაგეგმად ყოველივე ეს ჩვენ აუცილებელიც არის შესაძლოა ამ ტიპის ღონისძიებაზე მედივართ მოშორება და ფეხით ვისეირნოთ იმდა რომ ღონისძიება ძალიან ბევრი მეს გამოვტოვებთ ხოლმე მანქანით რომ მედივართ ვერ ვასწრებთ დათვალიერებას ამიტომ ფეხით ოჯახით გავისეირნოთ დავათვალიეროთ ჩავერთოთ წავეკითხოთ მოკლედ ძალიან საინტერესო ღონისძიებები ველოდება დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ ჩვენ სტუმრებს სტუმრობისთვის და წარმატება და ყოველგვარი ხარვეზის გარეშე ჩაევლოს ღონისძიებას მაგრამ შეიძლება შემთხვევაში არის ხოლმე რაღაცა ისეთი რომელიც მე გინდა რომ სულ ყოფილიყო მოდი ჯობია რა ყოველ შემთხვევაში ასეთი რამების გარეშეც გარდაუვალი ამიტომ რომ როდესაც გრანდიოზულ ღონისძიებას გეგმავთ ხდება ხოლმე ასეთებიც რა თქმა უნდა თათა სვანიძე და დაჯი წურწუმი აიყვნენ ჩვენი სტუმრები საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის წარმომადგენლები ჩვენ ვეფხისტყაოსანი იმდენჯერ ვახსენეთ რომ არ შეიძლება რომ არ შევთავაზოთ ახლა ჩვენ სვენელს მაშინდელი არ დამემართოს ხო და რა გინდოდა ხომ ქონდა მომზადებული რატომ შეცვალე არის მანდარის კი ბატონო მოკლედ ჩვენ დაგიტოვებთ ახლა ამ სიმღერას ნიას დიასამიძე ვეფხისტყაოსანი შემდეგ კი გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში და რა თქმა უნდა ისევ სტუმრებთან ერთად